სულ ბრეჟნევი იყო, ბრეჟნევი ეს დიდი წარბები და მედლებს იმატებდა და მარტო ზედ კი არ იმატებდა, აქ უზარმაზარი პლაკატი ეკიდა ფილარმონიასთან და იქ სპეციალურად დიდი მკერდი ქონა დახატული და ამატებდნენ, სულაც ხარ გამოცვლიდნენ და მედლებს და რა ქვია და ბიჭო რომ მოკვდა, ცოტა შემეშინდა. ეხლა შენ თუ იძახი რომ 81 იყო ან 83 თუ 20 არ მახსოვს, მაგრამ 20 წელსა ვიყავ ესე იგი და ვიფიქრე ახლა რა მოხდება მაგის დედავატირე რა. იმდენად სუბრეჟნევი იყო რა. და კიდე არაფერი არ მოხდა ცუდი რა. მოვიდა მეორე ისიც მოკვდა, მესამე მოკვდა და მე მოვიდა რომელიც აღარ მოკვდა რა. და მაგრამ აი ეს რაღაცა მაშინ ერქვა რომ ვითომ ამ ბრეჟნევის პერიოდში რომ იყო სტაბილურობა, სიმშვიდე რომ ტელევიზორში გეუბნებოდნენ რომ რაღაცა ომია სადღაცა ნიკარაგუაში, ეს ნიკარაგუას უმახსოვს რა. რომ ნიკარაგუაში ომია და ისახთი რომ ნიკარაგუა არის სადღაც ძალიან შორს. აქ ომი აღარ იქნება, ომი უკვე 45-ში დამთავრდა და ომი აღარ იქნება და ეს რაღაცა ეს გეუბნებოდნენ ახლა მშვიდად იყავი, ომი არ იქნება. კი, საჭმელი კი არა გაქვს, თქვა ახალი ხორცი, მაგრამ ომი არ იქნება და ნიკარაგუაშია ომი რა. სადღაცა არის ომი. და ეს არსებობდა. თუმცა ისეთ იმდენად სიმშვიდე კი არა, იმდენად ჩამოყრებული იყო სიტუაცია, რომ ხო გონი ყველაფერი უკან მიდიოდა. დორეჩ და მიდიოდა და მე ძალიან კარგად გამოჩნდა ეს ყველაფერი უკვე ის რომ მოკვდა ბრეჟნევი. იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ რეალურად ქვეყანა არის კატასტროფის ზღვარზე, რომ მაღაზიების ვიტრინებში მარტო შესქელებული რძის პირამიდები დგას. და შესქელებული რძე ხეს თქვენ შეიძლება თქვათ რომ ტკბილი თუა და რძე თუა რა გენდა. მაგრამ მეტი არაფერი არ იყო. ოთხმოცდახუთ წელს ორი გამოფენა და გამოფენები სულ მაინტერესებდა. თბილისში თუ რამე გამოფენა იყო, სულ ვცდილობდი რომ წავსულიყავით და ერთ-ერთ ნახე რომ ორი გამოფენა, ერთი მიშა ნაცბერგის, ახლა დანიაში ცხოვრობს ფოტოგრაფია და ერთი იურა მეჩიტოვის, არცერთ არ ვიცნობ რა თქმა უნდა და ეს ორი გამოფენა დავათვალიერე და გავგიჟდი, პირველად ნახე ცოცხალი ფოტოგამოფენა, ნამდვილი რა. და იქ მიშა ნაცბერგის გამოფენა სადაც იყო, ეს იყო ბარათაშვილის ხიდის ქვეშ, რაღაცა კლუბი იყო ამირანი. იქ მივედი და ვიფიქრე რომ ბიჭო 1-20 ფოტო მეც ამაქვს რომ გამოვფინო უკვე გონია. მე და ვიკითხე რა პატრონი ვინ არის მეთქი მითხრეს რომ ეს არისო და იმას ვთქვა რომ მეც მინდა მეთქი გამოფინო გააკეთეო მითხრეს. აუ მაშინ უფრო იმას ჩავა რო ეთქვათ რომ არ შეიძლება გამიხარდება ვიტყოდეო ამათი დედავატირე არ შეიძლება და გააკეთეო მითხრეს და საგონებელს ჩავარდი ეხლა უნდა წავიდე სურათები დავბეჭდო ჩარჩოებში ჩავსვა ან რაღაცა უქნა და დავკიდო და გავაკეთე. და მაშინ ტელეფონების წიგნი არსებობდა ეგეთი, სადაც ყველას ტელეფონები ეწერა და მე გაზეთებიდან ვიცოდი რომ ეს არის ფოტოგრაფია, ეს არის ამის გვარია წერა. ესენი ყველაფერი დაურეკე და დავპატიჟე. იმდენი ხალხი მოვიდა. ეხლა ვერ ნახავ მაგდენ ხალხს გამოფენებზე რა. და ეს ფოტოგრაფები, რეალურად ფოტოგრაფები გავიცანი იქ. და იქ მოვიდა იურა მეჩიტოვი, გოგი ცაგარელი, მირიან კილაძე, გია ჯაველიძე და მითხრეს რომ პატარა კლუბი გვაქვს და რახან მითხრეს ეთქვა მოეწონათ რაც ნახეს და შენც მოდიო. მივედი იქა, თვალსაზრისი ჯერ არ ერქვა თუ ერთად დავარქვით თუ რაღაცა კლუბს დავარქვით თვალსაზრისი 85 წელია, რომელმაც 1-4 წელი იმუშავა და რეალურად მაშინ თქვი რომ ნუ ალბათ უკვე ფოტოგრაფი ვარ, კლუბში ვარ. იურა მეჩიტოვი მუშაობდა ამინდის ბიუროს მეტეოროლოგიურ ინსტიტუტში. და იმათი ფოტოგრაფი იყო და მას ჰქონდა თავისი სტუდია, ლაბორატორია იმ სტუდიაში და მახსოვს პარასკევი დღე იყო ხოლმე ჩვენი დღე და პარასკევი ჩალმაც იცოდა რომ პარასკევს ხმა არ უნდა გაეცა რა, სად მივდივარ, კლუბში მივდივარ რა ყველა ვარიანტში და ისეთი იყო და ვიკრიბებოდი და იმდენად ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ხდება. ეს ამ კლუბის არსებობა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა გააკეთა. ჯერ ერთი
85 წელია უკვე გარბაჩოვია და ერთ-ერთი პირველი გამოფენა ჯგუფური რაც გავაკეთეთ ატატუი ერქვა, სადაც იყო ფოტოები, რომელიც სოციალურ ნაკლოვანებებს აჩვენებდა. კრიტიკული გამოფენა იყო რა, მაგრამ ეს იყო უკვე შესაძლებელი, ანუ არავინ არ აგვიკრძალა. თუმცა შემდეგი გამოფენა, პორტრეტის გამოფენა გავაკეთეთ და ვიღაცამ ჩაგვიშვა და გლავლითი ერქვა თუ მთავლითი თუ რაღაც იქიდან ვიღაც ხალი მოვარდა და ვიღაცამ დაარეკესო და თქვენს რომ ანტისაბჭოთა გამოფენას აკეთებთო და ვკიდევდით მე ვარ დღეს უნდა ყოფილიყო გახსნა და იურა ეხა ჩემზე 10 წლით უფროსია გოგიც 10 წლით უფროსი იყო და იურამ აჩვენა ყველაფერი ჩვეულებრივი გამოფენა იყო პორტრეტის რა და ეს ხალი დაწყნარდა და თქვა რომ ეხლა ეს ფოტოები დაბეჭდეთ პატარებიო ორ ეგზემპლარად მომიტანეთო ხვალდილას და ბეჭედს დაგირტყავთ რომ ყველაფერი დაშვებულიაო და საწყალი იურა მაშინ ქსეროქსი არისო ის არისო და იჯდა და მთელი გამოფენის ფოტოებს ორ-ორად ბეჭდავდა დილას სველი წაუღო რომ ბეჭედი დაერტყა იმას რომ უფლება მოეცათ რომ უფლება გქონოდა რომ კი ყველაფერი წესრიგშია და აი ეგეთი ძალა ქონდა ამ კლუბურ მუშაობას და აი ვიკრიბებოდით იურას სახელოსნოში და იქ მიდოდა მკამათი მსჯელობა შენ კაი ხარ მე ცუდი ვარ ეს რა გადაგიღია ის რა გადაგიღია მაგრამ უკვე ამა ძალიან ფოტოგრაფია ცოტა ჩამკვდარი იყო მაგ პერიოდში საქართველოში და რეალურად ამ კლუბმა სულ ვიძახი ხოლმე ამას რომ ეს კლუბი იყო რაღაცა აი ჯაჭვის ერთი რგოლივით ეს რგოლი რო არ ყოფილიყო შეიძლება დიდი წყვეტა ქონოდა ფოტოგრაფიაში ამ რგოლმა შეინარჩუნა ძველსა და მე ახალი წამოვიდა კავშირი რაღაცნაირად და იმიტომ იღებდი რომ დარჩეს კი არა იმიტომ რომ შენ გაწუხებდა მაგალითად იურას ქონდა ერთი ფოტო ჩაბეტონებული ხე. კაროჩე ალბათ ბეტონი დარჩათ რაღაცას აკეთებდნენ და ადგეს და ხეს ჩაუსხეს ეს ბეტონი და ხე არის ჩაბეტონებული რაღაცა და ერთ-ერთი ფოტო აი ამ ატატუის გამოფენაში იყო ეს ხე. და რა თქმა უნდა ამ სურათს 2 წლით ადრე არავინ არსად არ გამოგვაფენინებდა. გვეტყოდნენ რომ შენ ვის აკრიტიკებ აქ რატო იღებ ამ ხეს? როცა შეიძლება გვერდზე გადაიღო მეორე მშვენიერი აყვავებული ახალი ნორჩი ხე თქვა სიტყვაზე, ხო? მაგრამ ეს უკვე ის პერიოდია რომ ამას აღარ გიშლიან, იმიტომ რომ რეალურად ეს მართლა ყველას აწუხებს, ხო, რომ რატო ჩააბეტონა ვიღაცამ იდიოტმა ეს ხე და ეს ეხლაც გვაწუხებს, იმიტომ რომ ეხლაც იგივე ხდება, ხო? და მაშინ ეს პირდაპირ ილუსტრაცია იყო, რომ აი ყველაფერს აბეტონებდნენ რა. მაგალითად ერთი სურათი იყო ამ გამოფენაზე სტალინის პორტრეტი ქვეშ ეწერა რომ ნუ გეშინია სიმართლის თხმისა და რა თქმა უნდა ეს ძალიან პირდაპირი სურათი იყო რომ აი ბატონო გარდა იმისა რომ გვაშინებენ კიდე დაგვრცინიან რა ნუ აი ესეთი რა თქმა უნდა მე რა მახსოვს იცი აი სანამ კლუბში მივიდოდი და სანამ გამოფენას გავაკეთებდი უკვე რო სურათებს ვაკეთებდი, მამაჩემ მითხრა რომ სანდრო მამასახლისი იყო ეგეთი ფოტოგრაფი, რომელიც ჟურნალისტიკაზე ასწავლიდა ფოტოგრაფიას და სანდროს ვიცნობ ორივე უნივერსიტეტში მუშაობდნენ და წამოვაჩვენოთო შენი ფოტოები. და იმაში ცხოვრობდნენ ნახალოკაში და წავედით და გადაღებული მქონდა ერთი ფეხმოჭრილი მათხოვარი. ეხლა როგორ მეცინება, ეს ძალიან პირდაპირი ფოტოა, ფეხმოჭრილი მათხოვარი დავინახე და გადავიღე და რეალურად კრიტიკული ვიყავი ჩემი ჭკვით, ხო? და ეს სანდროს რა ვაჩვენე ეს ფოტოები მითხრა რომ ესაა ძალიან მაგარი ფოტოა. ოღონდ არავის არ აჩვენო რა. იმიტომ რომ რეალურად გამიფრთხილდა. ხო, მითხრა რომ ეს არავის არ აჩვენო. და კი გამიგვერდა ხა მე პატარა ვიყავი და ვერ ვაცნობიერებდი რა შეიძლება და ამას მოყოლო და რა შეიძლება მაგრამ ფაქტია რომ აი ეს შიში არსებობდა და მანაც იცოდა რომ სანდრომაც ხვდებოდა რომ ეს საშიშია. ხო, რითქმა უნდა ეს რეალობა, ეს სინამდვილეა და ეს მარტო ჩვენთან არ არის, ხო, ფეხმოჭრილი კაცი შეიძლება ინგლისშიც იყოს და შეიძლება ავსტრალიაშიც, ხო, მაგრამ ამის ჩვენება დღეს შეიძლება შენ გაზიანოს და სხვაგან წახვიდე, სხვაგან მოხვდე რა. ყველაფერი მორღვეული იყო და 88 წელია აი ეს პირველი მიტინგი, რომელიც აღარ გააჩერეს რა, ასე ვთქვათ, დაიძრა ეს მიტინგი, შეიკრიბა ხალხი და ძალიან ადვილად შესაკრები იყო რა. ამას აჭირდებოდა ორგანიზება. ამას ჭირდებოდა თქმა მარტო რომ ამათი დედავატირე ახლა ვიწყებთ და იმიტომ რომ ყველა მე მგონი ეს ხო საყოველთაო სურვილი ცვლილების იმან კი თქვა რომ უნდა შევცვალოთ მაგრამ იმას რაც ცვლილება თუნდა იმის ცვლილების კი არა
ნამდვილი ცვლილების სუნი იდგა იმაში გარშემო და ყოველდღიურობაში გამოიხატებოდა შეიძლება ესე ყოველდღიურობაში ვერ ვთქვათ რაში გამოიხატებოდა, მაგრამ ფაქტია რომ მუდმივი უკმაყოფილება შენში იყო და ყველაში იყო. რომ ეს რაც არის არ ვარგა. წავიდა ეს ყველაფერი იპოდრომზე, დამთავრდა დიდი მიტინგით და მე დაიწყო მთავრობის სასახლესთან მე მგონი პირველი შიმშილობები, რომელიც რითი დააჯერეს, რომ გაჩერებულიყო აღარ მახსოვს. არ ესე თეორიულად აღარ მახსოვს, მაგრამ გადაღებული მაქვს ეს რაღაცები და მე და გადაღებაც იმიტომ კი არ ვიღებდი რომ ახლა მე არ იქა ახლა დავაფიქსირე ეს არ სულ არ გზნობდი ამას. უბრალოდ მე ვიყავი როგორც ერთ-ერთი მონაწილე, ასე ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მსურველი ამ ცვლილებისა, უბრალოდ ვიყავი კამერიანი მსურველი რა და რახან კამერიანი მსურველი ხარ და ისედაც ყველაფერს იღებ, ამასაც რა თქმა უნდა იღებ დიდი ენთუზიაზმით და ხვდები რომ ეს არის უერთდები აი ერთ სულოვნებას რაღაცნაირად, ანუ შენც ხარ ის იქ ვინც შიმშილობს და ვინც წერს რა. დამოუკიდებლობა, შენი ქვეყნის დამოუკიდებლობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მართლა ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. და ეს ძალიან მაგარი რაღაცა მოხდა, რომ ქვეყანა გახდა დამოუკიდებელი რა. და მაშინ არ აცნობიერდი, ეხლა ნორმალ მე შეიძლება ვთვლი რომ რაღა პატარა ვიყავი 30 წლის მოტროკი ვიყავი, მაგრამ არ იმდენად გიბნელებდა ეს რომ შენ გინდა რომ დამოუკიდებელი იყო, შენ გინდა რომ დამოუკიდებელი ქვეყანა ერქვას შენ ქვეყანას და საქართველოს ერქვას და არასაბჭოთა კავშირის რაღაცა რესპუბლიკა, ხვდები რომ ბიჭო ეს თავისუფლება რაღაცა სხვა რამეა რა და გინდა და არ ფიქრობ რომ მოემზადო მაინც. გარდაუვალი იყო ეს, მაგრამ იქნება მოემზადო მაინც რა. აი აბსოლუტურად მოუმზადებლები გვეგონა რომ შუქი არსებობდა ეს თავისით და ვიღაცას ისრიჩაგი არ ქონდა, გადართე გამორთე არ ქონდა რა. 91-ში რო დაიშალა საბჭოთა კავშირი, მე მგონი 92-ში კერძო გაზეთები გაჩნდა უკვე, ზვიად ქორიძე, გოგოლაძე, კიდე 4 რედაქტორი ყავდა, 7 დღე იყო ეგეთი გაზეთი და ზვიად ქორიძე დამერეკა და მითხრა რომ ხო არ იმუშავებდი ჩვენთან ფოტოგრაფათო. იმიტომ რომ უკვე რამდენიმე გამოფენა რახან ქონდა გაკეთებული, ეთყობა ვიღაცას თვალში მოხვდა რომ ვიღაცა არსებობს, რომელიც ფოტოგრაფია. და ესენ ჩემზე დაჟე პატარაა ზვიადი მე მგონი და უკვე ეს პერიოდია რომ იქ ქიმიის ხელფასი სტაბლა ჩამოვიდა, ამათ იმდენი შემომთავაზეს რომ იმას ორჯერ ჯობდა, სახში მივედი და ვთქვი რომ დღეიდან აღარ ვარ ქიმიკოსი, ვარ ფოტოგრაფი და ჩემი კინაღა მეორე სართულიდან გადახტა. იმიტომ რომ ამდენი წელი ისწავლა ქიმია, უმაღლესი და ეხლა ფოტოგრაფი და ფოტოგრაფი არაფერი არ იყო მაშინ. ფოტოგრაფი არ იყო პროფესია. ფოტოგრაფი იყო კი არ ვამცირებ, მაგრამ საპოჟნიკის და იმის დონის პროფესია, ანუ სოციალურად აი ეგ სტატუსი ეჭირა. და მე ამიტომ ნუ ძალიან დედაჩემს უფრო ეწყნა, ხმა ჩემი მიხვდა რომ იცვლება რაღაცები და ესე გავხდი პროფესიონალი ფოტოგრაფი, ანუ პროფესიონალი ფოტოგრაფი ნიშნავს ადამიანი, რომელიც ფოტოგრაფიით შოულობს ლუკმაპურს და იმის მერე ვარ ფოტოგრაფი. 90-იან წლებში უკვე იმის შიში კი არის, რომ სახელმწიფო გავნებს რამეს, რომ რატო იღებ. უკვე იმის შიშია, რომ უბრალოდ ქუჩაში შენი ფოტოაპარატი თვალში არავის არ მოხვდეს, იმიტომ რომ ძალიან უკვე კრიზისული სიტუაცია, ეკონომიურად კრიზისული, საჭმელი აღარ არსებობს, რომ შენი ფოტოაპარატი არ გახდეს შენი საბედისწერო ნივთი, რომელიც შენ სიცოცხლეს განსაზღვრავს, რომ თავში არავინ ჩაგარტყას და კამერა არ წაგართვას. რომ მე არ გაყიდოს ხუთლარად, რომ საჭმელი მიუტანოს თავის შვილს თუნდაც. ხო? თორე ის შენ არავის აღარ აინტერესებ, როგორც ანტისაბჭოთა ან ანტი რაღაცა ელემენტი. უბრალოდ მართლა აღმოჩნდა, რომ იმდენად შევეჩვიე ამას, რომ ეს არის ჩემი მეხსიერება თუ ჩემი რა ქვია, ვნება რომ უნდა ვაჭირო თითი, რომ ესე სულ დავდიოდი და ვაჭერდი თითს რა. და იმდენად ფირი მქონდა იაფი, კიდე კარგი საბჭოთა ფირი, რომელსაც კინო ოპერატორები ყრიდნენ.
იმას გადაღება არ შეიძლებოდა კინო გადასაგდები იქნებოდა მე. და ფოტოგრაფისტვის, იმიტომ რომ ეს ერთი კადრია, ხო? ამიტომ ჩემი სურათები სულ ყველა ცუდი ხარისხისაა. იმიტომ რომ ცუდ საბჭოთა ფირზეა გადაღებული. მაგრამ იმიტომ რომ ან უფასოდ ჩუქნიდნენ ოპერატორები, ან მყიდულობდი ძალიან იაფად. ამიტომ არ მენანებოდა და ვიღებდი. მაგრამ თქვათ არ მქონდა ფოტოჩანთა. ამიტომ ცელოფნის პარკით დავდიოდი. ჩანთაში, ცელოფნის პარკში მედო ფოტოაპარატი და ეხლა მივხვდი რომ ეს არის კაი პონტი იყო, იმიტომ რომ ცელოფნის ვერ ხვდებოდა რომ ფოტოაპარატი შეიძლებოდა დებულიყო, ხო და კაი ჩანთა რომ მქონოდა, ეხლა რაც მაქვს, ხო? შეიძლება ეს საშიში გამხდარიყო იმისთვის, სიცოცხლისთვის რა, იმიტომ რომ რაღაცა იფიქრებდა რომ რაღაცა ნივთი მაქვს ძვირფასი, რომელიც შეიძლება რომ წაგართვას, ხო? ანუ შეიცვალა სიტუაცია აბსოლუტურად, საშიში იყო სიტუაცია, ოღონდ საშიში უკვე არა იდეოლოგიის და იმის თვალსაზრისით, არამედ უკვე ეკონომიკიდან გამომდინარე დაუცველი ხდებოდა. არავითარი გარანტია არ არსებობდა გახვალ და მე სახში მიხვალ უკან, ხო? და თან ტრანსპორტიც არ არსებობდა, რომ ვიღაც ხალხი ერთად ყოფილიყო ტრანსპორტში, ხო? მარტო დადიოდი ქუჩაში. და ეს იყო ყოველ წუთს ფიქრობდი, რომ არიცი რითი დამთავრდება, ხო? და ვიღაცებთან ცუდად დამთავრდა, ვიღაცებთან მე გადავრჩი მაგალითად, ხო, ვთქვათ, მიუხედავად ფოტოაპარატისა. ეს იყო არიული ეშკარა ფაქტობრივად, რომ მაგრამ მეორე მომენტი იყო, რომ ის რომ სახში ჩაკეტილიყავი და გეთქვა რომ არ გავალ მეშინია, ეს სახში სიკვდილი იქნებოდა რა მნიშვნელობა აქვს, ხო? ძალიან რთული სიტუაცია იყო და მაგრამ აი ფაქტია რომ ეს იყო ის რაც მოხდა, სხვანაირად ვერ მოხდებოდა მე ესე მგონია. ყველა ვარიანტში იქნებოდა უშუქობა, იმიტომ რომ ეს ჩადებული იყო, იმიტომ რომ შენ არ იყავი მზად, შენ არ მოემზადე მანამდე და ამიტომ ეს ყველაფერი იქნებოდა რა, იმიტომ რომ არაფერზე მზად არ იყავი, არ შეგეძლო მოგეხნა, არ შეგეძლო მოგეყვანა მოსავალი, არაფერი არ შეგეძლო, არაფერი არ იცოდი. იმიტომ რომ იმათ გითხრას რომ არაფერი არ გააკეთო იმ 70 წელი რა. არაფერი არ გააკეთო და იყავი მოიპარე და წამოწექი მხარდაძოზე ვთქვათ რა. და მე იყავი მხარდაძოიანი კაცი რა. და მე გიწევდა რომ არიქა, ეხლა რა შეიძლება რომ მოიპოვო, რომ ვთქვათ ერთი პამიდორი დარგო, რომ იქნება ერთი პამიდორი მაინც მოისხავს, რომ ერთთვის მე ერთი ცალი პამიდორი კონდეს ან რაღაცა. მახსოვს ერთი პერიოდი იყო, კუკიეს სადაც ცხოვრობდი, იქ ხუდადოვის ტყე იყო და დილას ადრე ვდგებოდი, რომ სოკო დამეკრებ. სოკო მომეტანა და სოკო რას ლაპარაკობ, სოკო იყო. ის და სოკოს ჭამდით ხოლმე რა. 8 ოჯახი, 8 სულიანი ოჯახი ვიყავით. დედა ჩემი, მამა ჩემი და ჩვენ 3 შვილი და მე და ჩემი ცოლი და 93 იყო თუ 14 აღარ მახსოვს ვიღაცა უცხოელმა ჩემგან ფოტო იყიდა $20 და 8 კაცი $20 ცხოვრობდით ერთი თვე. ალბათ კარტოფილზე, მაგრამ 8 კაცი ერთი თვე $20. მე ვითვლობდი რომ კაი ფულია $20.